გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. ერთ-ერთ კომენტარში იყო, რომ პლაგინების შესახებ დადე ვიდეო, რასაც იყენებო, მაგალითად რევერბს. Და ზოგადად, ნუ პლაგინებს რა, ამ შემთხვევაში ახლა გვაქვს ესეთი რამე სტრინგებთან დაკავშირებით. Კარგი. Პირველ პლაგინად ვიყენებ Stereo Imagers მხოლოდ სტრინგების შემთხვევაში. Ეხა ეს პლაგინი რა შვება? Ორკესტრი ისმის შემთხვევაში პირდაპირ სახესთან. Აი პირ ხო გვაქვს დინამიკი, ორი დინამიკი. რასაც პანელებს ვეძახით. აქეთ პანელში შეგიძლია ინსტრუმენტს მიუთითოს, რომ იჟღეროს. Марцхена мхаресас შეგიძლია марჯვენა марцхена გვაქვს ხო? აი მაგალითად აი მას გულისხმობ. Ანუ марჯვნი марцхნი პანელები ხო? აქეთ, იქით. აქეთ, იქით. Ну შეგიძლია დუალი გავაკეთოთ რომ აქეთაც იჟღეროს, აქეთაც. აქეთ რამდენად, აქეთ ანალოგიურად აქეთ ამხარეს. Марцхნი, марჯვნი. Ну, ეს ყველა ვიცით ხო, გასაგებია. Კარგი. Ეხლა ეს პლაგინი რა შვება? Ну, ჯერ ისე მოусმინეთ. Გავთიშავ ამათ. Моти соло მოусმინოთ ჯერ. Ძალიან მცირედი განსხვავება ეხლა აქ. ანუ თქვენი ყურისთვის. არ ვიცი ვინ რომელ ნაუშნიკში უსმენს, მაგრამ აი ხა ნახეთ. ანუ სიმკვეთრისთვის და გასაგებად აი ამ პლაგინს ძალიან ჩავწევ ქვემოთ რა. უფრო სწორად ზემოთ. და ისე გავაკეთოთ ინაუტი. Ანუ როგორც ნახეთ, ეს აკეთებს დისტანცირებას რა. ავაიდებს ხმის მას საუნდს რა ჩანაწერს. Ანუ როცა ახლოს არის, დისტანციას უკეთებს რა. როცა ახლოს არის, ახლოს გიჟღერს ხმა. გაყავს ცოტა იქით. და ნუ ესეთ რამას შეამჩნიეთ ხო სამკუთხედი. აი ესეთ რამეს აკეთებს რა. ანუ მაქსიმალურად ორივე პანელში თანაბრად უკანხევს. Და ძალიან ორკეც უხდება რა შორიდან, ცოტა შორიდან დისტანცირებულად წამოღებული ხმა.
Amas vihenep halme tu tuat ragat treki ari vinc migzavni situaze da tsan akhlos mesmis kho amas kanalzec ai ak master kanalzec vaqenep da tsan ai momjdari titkos saxeze gak momjdari qvela khma ai amas chota distantsirebas da ai avaideb stereo soundi moak ra ai panorama panoramas gulisxop tu ari ese ese miqobila tsentrshi chota avaideb da ese tsevra ai maksimalurat ai avitsie maksimalurat gamzadebul metrekze vsaupop maksimalurat ai zalian ai 1 decibalit albat ra situație anorit, ha, uite. A, rogat. Ori n-am mai tăiat nimic uite. A, este, da, hlobit. Nu, urze, iar adam o chide boli. Să dăm deț, mogeți o nebau cu sound, ira. Ai. Ho, SRT. Pirul limiceri, talia nu hteba, moglet string sounds. Meore, equalizeri. Ecolizerii chiar au sărgat salubat, tumtă zahand, sări, săci roda, să salubira mi-a mara. Am știut că și pirul stringze, cu acces se tiram, low cuti, într-o. Es, otahis chma, tuiton, hoțai zere, es, simplu da, otahis chma, arcuțir de bara naired. Într-o haero ne basta carga, strada, ciuci ikneban. Anu otahis reveri rogort kara, mic reveri arikneba, uitașim tu hoșmara. Racai, tu at mebiulnem taukrada, is soundi mohta kedels, si tu aze, ik gamoșal kedeli, unda i-o sa uclublata, uitașim tu hoși, sa gustire bulia, unda i-o sa. Mohta kedels da is ragatsa minimaluri chuchqi ra ese tvkat. Kha gavaketot shedareba. Ciuc zemac, urdi cei leba, și un cinevelic, osmara, saerto mix, saerto, șcheratuba și zalian ciuc, iar asta, sama stregima cacta. Carcauli, sa trakebi, hota ca bulli, acolo s-ar uira, ne prat cam domar. Am deni instrumente, am beuri instrumente, macta, am deni instrumente, sa, es ciuc, tu ar mua șure, mere, vuda, pum, sound, evida. Ძალიან ცუდია ერთიანობაში მოკლედ. Ну, ამას ახლა რა პრინციპით აკეთებ ხო? Არ გესალებათ. Სადაც ამპლიტუდაც სპექტრზე, სადაც საუნდია, სადაც ჟღერს. Ну, ამ შემთხვევაში არ გულისხმობ, იმიტომ რომ შეიძლება დაბალი რეგისტრების გამო იყენო. Ну, პირველ ვიოლინოს მაგალითად, ზოგადად ვიოლინოს Sol Gerak, Pola Zeta Paliho, Pirul Octavus. Acest faze vei garda ucra. Pirul Octavus are atât de octavus. Am uitat anul Soli Hovicitr, s-a dat ce să ai. Da, Hovic, Ajak. Midrange. Nu ai acaț SSR unde muacera. Sul. Nu ai acaț ari, acaț sound. Da, ce ați avut mac midrange? Da, ahlo, bit samasidan.
Samasi, samasor muzdati, odhasi, ucue, nu zedmetiara. Samasi, radiuși, maximum, iar i sami decibel. Maximum, imtoro, equalizeris, este cu atât muhamita principi. Ai rad, nu rauci, tauțerele canonicii, iar unda taicoes canoni imtoro anu mnishnolovani aro ar shegetsvalos shkheradoba ai magalitat Am შემთხვევაში ბუნებრივია დიდი ცვლილება არ არის, იმიტომ რომ ზოგადად შხერს ისე ვიოლინო შხერს ისე როგორც ჰაი ინსტრუმენტი, ანუ მაღალი ინსტრუმენტი, ხო ბუნებრივია. როგორც თქვი დიდი ოქტავიდან ეწება რეგისტრი, მაგრამ ამ შემთხვევაში არის უკრავს მაღალ რეგისტრში, ხო? შესაბამისად ახლა mid-range-ში, mid-range ცილდება და უფრო მეტი ისა სპექტრზე რა ქვია ტალღები აჩვენებს ესე იგი high mid-დან ზემოთ რა high frequency-ში აი აქედან აქ და ეხა აი მაგალითად აქ რო ჩამოვწიო 3 დეციბელზე მეტი უკვე ნახე დამახინჯდება და ვიოლინოს ბუნებრივ ჟღერადობას დაკარგავს. ესე არის ყველა ნებისმიერ ინსტრუმენტში. რა ჟანრიც არ უნდა იყოს ნებისმიერ გიტარაზე, სოლო გიტარაზე, დრამზე. Ну, რა თქმა უნდა, თუ არ გჭირდება, თქვა და ეხა ტელეფონის ეფექტი ხო, ესე. აი, მარტო რაღაცნაირ საუნდი იქნება, ხო? Ანუ სპეციფიური ესა თუ არა გაქვს გათვლა. Anarchenze, arcchirdeba, holmeti, rasa. Tavari, principi, da, ucerel canoniari, ro, instrument, hmarșe, solosan, vocalis, an, ra, instrumente, sarunda, ihos, rahma, sarunda, ihos, imis, hma, bunebriobita, narunda, ihos, an, ca computere, puli, an, rauzi. Bunebriobita, hma, unde dar ce smoglet. Da, rad să ai șema zuhebele, midrange, zima, gitoga, bucket, pam, lucas, ro, sedmeti, ciuci, rad să ai midze, zogada, rad să ai to mixi, pro treki, jos, mitumete, samžan și, cminta, da, rad să ai haerovani, hohtet, robeuri, opșia, hamhela, hamhela, ima și instrumente, și ძალიან ბევრი ჭუჭყი რო არ დაგროვდეს მიდზე რა, სადაც რეალურად ისმის ყველაფერი. ხო, ანუ low ინსტრუმენტებს ახლა low აქეთ ამხარი აქ დაკავებული. აი აქედან სადღაც აქამდე. Ну, აქ არა ახლა, აი აქედან აქამდე სიტყვაზე. Და მაგრამ მიდისკენ ყველა ინსტრუმენტი მაინც ну აუცი 90% მაინც ჟღერს მიჩი ნებისმიერ გინდა ბასი გინდა ჰაიც მიჩი აი აქედან ახლა სოლო ვიოლინო არის უფრო სწორად პირველ ვიოლინო არის ჰაი ინსტრუმენტი მაგრამ მაინც მიდში როგორც ხედავთ ჟღერს სადღაც აქ უკრავს სიტყვაზე მაგრამ მაინც აი ახლა ინაუთი გავაკეთოთ ინაუთი პროცესორად, ხო ამის ინაუთი რა, ლოკაც. Anu, e harogul stai în ahet. Sam decibels, stebatuara. Sam decibels, stebatuara. E greve, acus. Anu, sound is dama hinge bas, hedau tra.
Moglet, sami decibalit, ideea e izleba, roragața, zogat, șheradoba, sarmoac, arșeet, salos, procurat, soundi, arșeet, salos, da, sami decibali, itans, როგორ თქვა რა, უფრო ასუფთავებს რა, შეხერატობას და ზოგადად, რადგან high instrument-ია, ჭირდება კიდეც, რომ ამდენ track-ში low გაქო, midi გაქ, high გაქო, დანარჩენი instrument-ები შეგივსოს, გინდა mid range-ი, გინდა bass-ი, შეგივსოს იმ bass instrument-მა, mid instrument-მა და high-ის მოაკლო ცოტა mid range-ი, ბუნებრივია bass-ი არც აქ და low cut-ი ჭირდება. Da, gătiți scrondes, galamazes, ca papucodes, se scuatra, hairovani gahtes, ra. Ți-am saciru, e magal instrumente bisus. Și am cinut de troac, patara haikati makra, haikati ghiarada, rogorskuiara, auguste haikotara, trocota perit, galamaz desra, rogorskui, rogorskui, caperat desra, tota. Am chat desra. Ეს ეკვალაიზერს რაც შეეხება. Ეხლა რევერზე იყო ხო საუბარი. Ამ შემთხვევაში ვიყენებთ Black Hole Event ID მას რა ქვია reverse. Ну, ჩემთვის ამ ჟანრში ძალიან საინტერესო reverse-ია რა. Იმიტომ რომ აქვს cinematicuri ხასიათი რა. Ხა როგორ შეიძლება reverse ხო ხასიათი კონდეს. Მაგრამ იმის თქმა მინდა ამით რომ იმდენად ანუ long reverse-იცა აქ ხო, room reverse-იცა აქ. Ai განახებთ ახლა რა გულისხმობ. Ну, ноди пианоზე ვქნათ. Ანუ დაეფექტებულია თითქოს რა. Ну, ყველა რევერი შეიძლება მიაღწიო რაღაც. Ისეთი რევერები არსებობს, რომ ყველაფრით შეიძლება სადები. Ai ha getrut la scule scump. Ანუ ხო ხვდებით ანუ ცოტა ასინემატიკებს დრამატურგიას ზდის და რაღაცნაირი რევერია რა.
am შემთხვევაში ამდენი არ გჭირდება. Ну, როგორც ძირითადად ყველა reverse აქვს, high cut, low cut. Და boost-ები, pre-delay. Size რამ ხელა იყოს ხოლო თახი. Მოკლედ რა. Კარგი ისაა ძალიან feedback-ი. Resonance. Ხო, ეხლა რაც შეეხება, ეხლა ამის გამოყენებას რა თვითონ. String-ების შემთხვევაში ასე მოკაკეთებული რა და იძლევა როგორ ახ განახებთ ცოტა როგორ თქვა რა აი რა შესაძწუსები მიჭის ხოლმე რა როგორ თქვა ხო იცი რასაც გძნობ შინაგანად და რო ვერ გამოხატავ და რო ვერ გამოთქვამ მუსიკის სფეროში ესეა რა დაახლოებით იმიტომ ძალიან ძნელია რა ახლა შეუფარდო რაღაც სიტყვა რასაც გძნობ რა აი მაგალთაც ხო მაქვს ეს რევერი თქვა აი მიქსი ანუ ეს ყველაფერი 18%-ით სიტყვაზე და რევერი ისმის აი განახებთ რა დოზით ისმის რევერი აქ ახლა განახებთ ცოტა ხო ახლა განახებთ კიდე სენდიდან დამატებულ რევერს ანუ კანალზე არხზე ხო აქვს რევერი თვითონ კიდე მაქვს დამატებული ორ რევერს ვიყენებ სტრინგებზე სენდიდან დამატებული რევერი ეს ხა გადამწყვეტი და რაღაცა საჭიროა და რაღაცა ესე არ ვიძახი უბრალოდ ამ ჟანრში ერთ-ერთი საუკეთესო ხრიკია მოკლედ რომ დაამატო კიდე რევერი იმისათვის რომ კიდე მაქსიმალურად ჩაკარგო და გაწიო დისტანციის მას ვიზახი რა ახლა განახებთ ანუ ჯერ ისე მოусმინოთ მარტო მხოლოდ არხის რევერით და მე დავამატოთ ახლა ინაუტს ვაკეთებდი. ალბათ მიხვდით თუ რამ ხელა იმაშובה. შეგზნებას აძლევს, როგორ გითხრა. ანუ დისტანციის და თვითონ ანუ ამსუყებს, აფერადებს.
am imas, rakuia, saerto mshkheratobas. Modi upro kargat aghsakmelat. Sitqvaze. Ca cauzarte este tonisa. Anu ramden niminda es reveri ac senze. Lu ca scoiba da inahot. Anu, sound-ul are ca celebit didari. Da, titkos romova keli reveri, ai send reveri, șhera după, dacă se marto obaganica, dar dacă se naclova nebașia moșta. E suprom didaria. Da, am reverse max. Ikit max mixeri, da, ikit magitovi curebi. Am reverse quemot. Meure pluginet max equalizer. Ro armchir de panepi, pasis sixire. Am tuiton equalizer misi reverse. Da, zan hai armchir de para. Nu, ac sac mare si am mișcare de obistuis. Ho, SS Mereveri Ho, dana ce înseha Reverze vi s-a obrăt Equalizer ganu hilet S am șemt hoa și stringebze Am wave is plugin zet ganu hilet Black Hole Event ID sari tkui Nu, e să hvalas kakt da găt snubat, fa filteris. Pro Q sami. Kide ragoindu, da, trebuie să upra amaze, ha plugin-ebs. Oh, meti ar țara peri, ha?
Ხო, ერთ საინტერესო რაღაცას გეტყვით, იმიტომ რომ პლაგინით მაქვს გაკეთებული რა ეს ეფექტი ამ ფორტეს იმაში ადგილში. სადაც რა აი აქ საბ დრამზე მაქვს ეს სისტემა გაკეთებული. ეს ამ ჟღერადობა მოუსმინოთ ჯერ. ამასაც განახებთ. ეს არის მაგრამ ეს ჰიტი პროჯექტ სემის თუ არ ვცდები. პროექტის არის მარაწერი ხო მე მგონი პროექტს ემის საპის პირველი რა მაგ რაიზერია პრინციპში რაიზერია მაგრამ აქეცა წითელ ზონაში შეგილია რომ მარტო ბოლო კიკი მასკნა რა. ხო, მოკლედ. ეხლა ესე იგი, ამ შემთხვევაში არის მის ამის ისა რა. და როგორ მაქვს ეკვალაიზერით? ანუ რაღაცა ეს ძალიან ბევრი რო არ იყოს პატარა თიმაკ ჩაწეული დაახლოებით 2 დეციბელამდე ეს საერთოდ არ მჭirdება ამიტომ ჩაწეული მაქვს და ეს ჰაიც არ მჭirdება ხო ბუნებრივია და მაინც ლოუს სიგნალს ვტოვებ რა ამ შემთხვევაში შეიძლება ესე მოჭრა მაგრამ ხთიც არაფერს არ უსწრებს უფრო გამიმსუყებს რა ლოუს და არ უშლი მოკლედ ოქაც არ უკეთ. ეხა მოვისმინოთ მარტო ეს ბუმ საუნდი როგორ ჟღერს საბუმი. იმის გარეშე უსმეთ, სიმბალის გარეშე უსმეთ, suspended symbol ესე ქვი. არა, ახედან იწყება. გონი. ხო, ესეთი ჟღერადობა აქვს, ხო? და რადგან ეს დარტყმა მცირედ ისმის, ხო? ნახეთ. ძალიან არის ძალიან ცირედაც ხო მჭirdებოდა აქ ეს დარტყმა უფრო მეტი ყოფილიყო ეხლა რა გავაკეთე გრანკასა არის ესეთი ორკესტრში ლოუ დრამი რა ბიგ დრამი დიდი დრამი რა რომელსაც აქ ძალიან დიდი ჟღერადობა მოკლედ აი ამასაც განახებთ ეს პლაგინია საუდიო იმპერიას ნეკლეუსი. მატონალურია, იმიტომ ტონობა არ გააჩნია ბუნებრივია. აი ეს გრანკასა. ეხლა ნახოთ რა ჟღერადობა აქვს სინამდვილეში ამას. ასე ეს ჟღერადობა აქვს. ეხლა ამასთან ერთად მოკლედ
საბუმთან ერთად დაუკარი ეს, დავამატე ეს ხმა, რომელიც ნუ აუდიოზე გადმოიყვანა ეგრევე. ეხლა ვნახოთ ორივე ერთად როგორ ჟღერს. Ეხლა ვნახოთ საერთო ჟღერადობაში როგორ არის. აი პატარაზე იგზნობა ტალჩოკი რა დარტყმა. აი ეს მინდოდა ზუსტად ეს ეფექტი. ამის გარშე აი ცოტა უდარი აქ რა. ეხა ეს როგორ გავაკეთე და რა გავაკეთე ეხა აქ. ანუ მოკალი ეს სიხშირეები low-ს და ცოტა high-ს. იმიტომ რომ მარტო დარტყმის ხმა მინდოდა. რადგან boom sound-იც ამას აქ და ისიც boom sound-ი, ორი boom sound-ი რა თქმა უნდა ხო ჭუჭყია ხო მეტი არაფერი. ხე როგორ კარგად ჟღერს ამის და თითქოს ერთი და იგივე პლაგინი უკრავს რა. ერთ და იგივე ხმა უკრავს ინსტრუმენტი. დარტყმაც აქ და boom sound-იც აქ რა. ამასაც ხო აქ დარტყმა თავისებურად. მაგრამ ძალიან low-scan აქ დარტყმა და არის მის რა ისე კარგად. Ну დანარჩენ მომენტებში ხა აქაც მაქვს ხო boom sound. მაგრამ აქ დარტყმა არ მჭირდებოდა, იმიტომ რომ აქ ისედაც სიჩუმეა. ხო? აქ ძალიან კაი შეგრძნება სტოვს. აქ თან ფორტედან რო გადადის, კულმინაციური ადგილიდან რო გადადის, მაგიტო ის boom sound-ი რაღაც მეკარგებოდა რა. ეს манипуляция, ეს ერთგვარი ხერხი არის რა, რომ როცა ორი ხმა შეიძლება გაერთიანო და იმის თქვათ ის აიღო ეკვალაიზერის საშუალებით, ამის ამ ხმის დანარჩენი რა, რაც გჭირდება რა მოკლედ. შეიძლება პირიქით ჭირდება ადამიანს ხო? ხო, ეს იყო და ეს რა მაქვს კიდე? ნუ კომპრესორი მაქვს. დიდი არაფერი. იმიტომ რომ ძალიან ის გამომხტარი არ იყოს და სატურაცია ამის low ქვედას წამოწევა მინდოდა. იმიტომ რომ არ ყოფილიყო რაღაც ტკაცუნის ხმა რა და ცოტა high მივამატე რა. მეტი არაფერი. ხო, მოკლედ სულ ეს იყო. მადლობა მეგობრებო თქვენი კომენტარებისთვის და კიდევ დამიწერეთ რაზე გადავიღო ვიდეო და რა გაინტერესებს. მადლობა, აბა, კარგად.